მოგესალმებით, მეგობრებო, ევროტრუკსიმულატორ ვორში ონლაინში მეგობრებთან ერთად 4 ქართველი ვართ სულ. ახლა ვარ შვედეთში, ფინეთში, უკაცრავად შვედეთში, არა ფინეთში ვართ. მეცვალე გაგერება ერთმანეთში კაც. ფინეთში ვართ და მოკლედ ან ბალტიისპირეთის რუკაზე დავეშვებით ევროპისკენ ჩავალთ, ცენტრალური ევროპისკენ ნურბურგში მიმართ. მე მგონი თირაბიჭები გამოყვებიან. ნახოთ როგორი მოგზაურობა გამოგვია და რომდენი გავკაჩავთ ვიდეოს. მაგ წარმოერიდო რა მეორეს ყველა მოგვიწოდოს. კარგი, ნუნბურგში მივდივარ პრინციპში და იქიდან ვაპირებ იტალიაში ჩასვლას. ასე რომ ძალიან კარგი. ხო, ერთ წუთის ტიმზე დავიმატებ, ახლა ვინც არ მყავს. არ მყავს ალენი. ქართველია. სრულიად შემთხვევით წავაწყდით. რაჭირს ამ set friend. Okay. და ჩემს ეხნია ლუკასაც დავიმატებ, რომელიც უკვე მაგ სად არის? ლუკას სად არის? ლუკა აგერაბა ტაბზე სად არის? ტაბზე რატო არ ჩანს? დაუბრმავდი თუ რა ხდება? ლუკა ტავზე ჩანს თქვენთან? გვერდით რო გიდგავს ხედავ და ტავზე ვერ არ არის ჩემთან. ორგან გიგავს. ჩანს. ჩემთან არ ჩანს. კაი, სტიმზე მინდოდა დამატება, ნუ არაფერი შეგვიძლია წავიდეთ. Бодиши, бодиши. არ მახსოვს სახელი, აი მათედან არის ორი ვარიანტი, ერთი გრძელი გზა არის და მეორე მოკლე და მოკლეზე გადავიდით. აქვე რა არა? მე შეიძლება გამილაგოს და მაინც ნელა ჩემს უკან. ალიში გადავდივართ. აი სულ კი გადასულან ჩემამდე. Okay. Let's find a new რაც არის ეს? ეს რა არის? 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 ეს რა არის?
გამოვდივარ მე გემიდან. ეს თოთი ტრუკას შევხედავ და რომელიც თითქოს ისეს წავყვეთ. ტრილიგზავით მინდა გასვლა, ის რა ავტობანიც მიდის. That's Dukes. შეიძლება რომ გავლოდინეთ ისევ თქვენ თვითონ აკეთებთ ძმაო ახლა კაი გზაზე რომ გატაროთ მეტი არ არის ახლა ფთი ვა მოვედი მოვედი მიჭებო წავედი კარგი წინდა ვიძე მესე Mercedes ეს წინ მანათობელი ლოგო და მე კიდე არ მიყენია მანათობელი. იდეაში ვფიქრობ რომ იმ Mercedes რომელიც მე მყავს აწყობილი არ მოხდება. რაღაც ეკონომიური ზრდის პრინციპით აწყობილი. ფულის ეკონომიურობის არა. რო შეხედავ რეალურ სუპროგრამს რა, არ არის რაღაც ამბები ნაწილი. რამე თქვი, ჩემთან არის მოდა რა თქვი. ახლაც არ მესმის, სხვას გასმით? მე საერთოდ არ მესმის არცერთი გერაც კი რაც თქვა დაბალზეც კი არ მესმის რა ვიცი თან დამარტყი ეთლებზე გავჩერდები ხოლმე რავი წინა აღმდეგი თუ არ ხართ ნაუდეგი არა ხართ, რა მე ვფიქრობ რომ ცოტა უფრო რეალური ხდება თამაში. აი ხა. ეს
აი, აგერ წინ კომპანიაში მივაჩეროთ. კარგად უხვევს ეს მისავლი. აი მეორე რო არის, წინ გრძელი და უკან მოკლე, ეგ არ უხვევს ასე კარგად. ყველას ყველა DLC გაქვთ ვიჯებო მაპების. მე ერთი არ მაქვს შავი ზღვის პირეთი და კაი აღის ძილად. ვაპირებდი ყილვას, მაგრამ მე გადავიფიქრე ბევრს არ აქვს ხოდა. ო აი ამ ფაზდაკლებაზე ვიფიქრე, ვიყიდით ხო და მარტო 50%-იანი ფაზდაკლება რა იყო, მეთქი დავიკიდებთ ხო რა, რა ფული გქონდა რაღაც პონჩი, მეგონა რომ არის ვქნებოდნენ ქართველები 1-2-ის მეტი და არა რა თემა იცი? ახლა ახალ DLC-ს იბერიას რო გამოუშვებენ, მე დააკლებინ უფრო რაფას. ჯერჯ მოტავენ, რადგან ყველაზე ასე ვთქვათ ახალი DLC-ს მაინც ეგ არის. ეგრე შვებიან ხო? მიცია მათისა. 5 წელია მაგათ ვაკვირდები. სტანდარტული მარკეტინგია რა. ახა იბერია რო გამოვა, ამ წელს უეჭველი გამოვა და აი მანამდე თუ არა 70%-იან უეჭველი გაუშვებენ Black Sea-ზე ახალ წელს მაინც. და რავი, შეიძლება ზაფხულშიც გაუშვან, გააჩნია ეგ მაპილოდის გამოვა იბერია. იბერია რო გამოვა თავიდან საერთოდ არ გაუკეთებენ ფაზდაკლებას. ერე რაღაც ცოტას დააკლებენ და კაროჩე რა ერთი მაფია რა. აი პრომოზე, ნუ ვა პრომოზე ბათუმიც არის. ეს აქამდე რო გამეგო, გივიყიდი ბლექსის ბათუმის ხატრით. ისე პრომოზე ბაგები არ არის? კაია, კარგად არის გაკეთებული.
სახლებში ზოგიერთი ადგილი სტანდარტულ მაპზეც ვიცი რომ გაივლი. ყოველ შემთხვევაში იყო ადრე და მე თუ არ გადააკეთეს. თავიდან მე მახსოვს პრომოდი რომ გამოვიდა საცობები ჩქებოდა ხოლმე მან ვიწრო გზებზე და ახლაც ეგრეა თუ აღარ არის იმდენი ხალხი. Turn left. Jo meise war es mich scheni da. ალონკამდე ვართ კაკრას რავი. პრინციპში მეც მინდა ბენზინი შევივლი ალონკაზე წამოდით. Go straight on and then turn left. Turn left. ისევ მილა გავს ვიდეოს რო ვიღებ უკვე ესეც ვეღარ უძლებს ვიდეო კარტა არ აქვს რა ვიდეოს გადაღების დროს ესეც ლაგავს უკვე რა მაგრამ მე პირადად ცოტა ნაკლებად უგრძნობს ახლა ჩერებ ციტელზე
თემა კიდე ის არის რომ გრაფიკა მაქვს ამაზე უფრო აწეული, თორე მინიმალურზე რომ დავაყენო შეიძლება აღარ გაგვაჩნდეს. 7 მაქვს ახლა FPS. ახლა 8. ანუ ის როგორც ის ძალიან ბანძი გრაფიკა მე დაბალზე რა და რა ვიცი მე პირადად ახლა მირჩევნია რომ ცოტა უფრო ნორმალური გრაფიკა იყოს ვიდრე ის ან გრაფიკა რა აწეული მაქვს მაღალზე რაც მაქვს ბოლომდე აწეული ეს არის განათებები სარკის ხილვადობა და ასეთი რაღაცები რა ჩავი გავდი შოვითო ის ისი ბიჭები ცოდო არიან ახლა უკვე რომ მომყვებიან და მიღავს და გავდი შავ ვიდეოს და ეგენი ცოტა და ისვენებენ რა კარგით მოკლედ მეგობრებო ნუ ჩვენ ხორავი რეპორტერის ისტორია და არ არის ეს პრობლემაო არა რეპორტერებს არ ვიხენებ არც გამი რეპორტერია ვიდეოთი არავინ არ ასწოს და არც მომწონდა ლოგიკა რა ისთვის როგორ მოკლედ მეუბნებო მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით ჩვენ გავაგზავნებ CRUS მე პოზიციით რომ ესე ბოლომდე ვერ გადავიღებ და აი ფუში აგიროდ ერთი არის ავარიო სიტუაცია ხო გადავიდა გადარჩით ხო მოკლედ ვიდეოს შევწყვეტ მადლობა მეგობრებო და მომავალში ხვდებით აბახი კეთილი მგზავრობა ჩვენ